აღმაშენებლის ქუჩის სარეაბილიტაციო სამუშაოები განახლდა. ახალი ეტაპი ასფალტის ქვედაფენის მოწყობას ითვალისწინებს. Როგორც ადგილზე მომუშავა ინჟინერმა აგვიხსნა, ამინდის თვალობადობა გზის საფარის მოწყობაზე საგრძნობლად მოქმედებს. Ასფალტის დაგებისთვის ემზადებით საასფალტეთ. Რო ასწორებთ, რო ასფალტი დავაგოთ. ქვევით იყრება ორღი და ეს ორღის გასწორება ხდება, რო აი ხლა ხდება ესა. ასფალტის ქვედაფენის გასწორება. Რო დაიგოს ასფალტო ბეტონი. ეხლა ამინდებს ველოდებით, ახლა ხო ხედავთ, ყოველ მეორე დღეს წვიმა. წვიმაში სარკეთდება საგზაო სამუშაოები. გუშინ წინა ყო ძალიან ძლიერი წვიმა და სუ დაასვლა, ძალიან დაასვლა ყველაფერი. ახლა გავსინჯეთ და არ არის რა, ეს არ ამოვიდა ეს მოდული, რაც საჭირო იყო და ამიტომ გადავდეთ. დღეს ყალგვინდოდა დაგება და ვერ ვაგებთ. ამიტომ რომ არ არის ნორმალურად ნაწვიმარზე, როცა ნაწვიმარი გრუნტი ან ბალასტი არის. არ არის რა ესეთ ტგრადი და ამიტომ ხო ველოდებით გაშრობას, თუ გაშრა ხვალ თუ კაიამენდი იქნა, ზეგაც თუ მეთით კაიამენდი იქნა, შეიძლება მაზეგ დავალოთ. ასფალტის საფარის მოსამზადებელი სამუშაოები აღმაშენებლის ქუჩის პარალელურად კვალიტის დასახლებაშიც განხორციელდება. ხედავთ რომ მიმდინარეობს უკვე მომზადება ასფალტის ფენის დასაგებად. წესით ხვალ უნდა დაწყებულიყო უკვე აქ ასფალტის ფენის დაგება, თუმცა გარკვეული ხარვეზის გამო, ანუ ტკეპნის გამო თავისი კოეფიციენტი უნდა აიღოს აუცილებლად საფუძველმა, რომ მე გზამ დიდხანს იმუშაოს, ამიტომ ამისთვის საჭირო რომ ერთი დღე კიდე ტექნიკა მიმოძრაოს და დაიტკეპნოს კარგად ისე როგორც წესი და რიგია, როგორც პროექტი თვალისწინებს, ამიტომ ზეგისთვის გადაიდო აქ საფარის დაგება, დასახლებაში გააგზელებენ იმ დაწყებულ სამუშაოებს და ფეროსაო, ეგრეთ წოდებული ფეროსაო თხოვოს ხარეს დაიწყება ასფალტის დაგება. ზესტაფონის მოსახლეობა უკვე დიდი ხანია სამუშაოების დროულ დასრულებას იტყოს. მათ აწუხებთ როგორც გადაადგილების პრობლემა, ასევე ქალაქში არსებული არაკომფორტული გარემო. ჩვენ დავინტერესდით მათი აზრით და ქუჩაში შემთხვევითობის პრინციპით გამოკითხვა ჩავატარეთ. Ну, რაც მალე იქნება უკეთესი. თავისთავად დისკომფორტია გადაადგილების დროს. ეს გადაცხრილი ახაურობა. ხო და როგორ იქნება, ერთი წელიწადი გავიდა უკვე და არანაირი მუშაობა არ დაუწყიათ, აჩუჩქნიან ერთი იგისკენ საერთოდ ვეღარ გაივლი სანამ ყარეზე, ბაზრისკენ საერთოდ ვერ გაივლი. არა, არაფერი აკეთდება, არაფერი ვერაფერს ვერ გეთქვი. ანგრეული დანგრეული რო არის თვითონაც კარგად ხედავთ. დანარჩენი მაგენ რას მოიფიქრებენ, რას გააკეთებენ, აბარაგით თუმალე დაამთავრებენ, ალბათ კარგი იქნება ყველასთვის. რო დაიგება, კარგი იქნება. თუ დააგეს და მარტო ეს ქუჩა კი სხვა ქუჩებსაც მიხედონ, სანამ დროა. აღმაშენებლის ქუჩის მოცემულ მონაკვეთზე სამუშაობის დასრულების შემდეგ სარეაბილიტაციო საქმიანობა დარჩენილ ნაწილზე დაიწყება. როგორც კი ამ მხარეს, რომელიც ახლა მოხსნილია ასფალტი და რომელიც დავაგებთ ქვედაფენას ამ მონაკვეთზე, რომ დავაგებთ, მე გადავალთ იქ. ჯამში აღმაშენებლის ქუჩის რეაბილიტაცია ხელშეკრულების თანახმად 31 ივლისს უნდა დამთავრდეს.